მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო და პირდაპირ წარმოგიდგენთ ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატებს. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე შიდა ქართლის 4-ვე მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატები წარადგინა. კანდიდატები პარტიის ოფისში გამართულ პრეზენტაციაზე ნიკა მელიამ დაასახელა. მელიას განცხადებით, 2 ოქტომბრის რეფერენდუმი ისტორიული მნიშვნელობისა და დროა ქართველმა ხალხმა გაიმარჯვოს. მე წარმოგიდგენთ გუნდს, რომელიც იქნება 2 ოქტომბრის რეფერენდუმში ქართული ოცნების დამარცხების ავანგარდში. რეფერენდუმის რომელში გამარჯვებაც ნებისმიერ სხვა გამარჯვებაზე უფრო მნიშვნელოვანია. გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ოდესმე ჩვენ წარმოგვედგინა. გორი ვასილ მახარაშვილი. ვასილ მახარაშვილი წლებია, რაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერია. იგი იყო გორის მუნიციპალიტეტის გამგებელი. მისი თქმით, ის საკუთარ გუნდთან ერთად მუხლჩაუხრელად იბრძოლებს მოსახლეობის აკეთილდღეოდ და მათი უკეთესი მომავლისთვის. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ვიყო მერობის კანდიდატი გორის მუნიციპალიტეტში. მე არ შემიძლია მშვიდად ვიჯდე და უყურო, როგორ ანადგურებენ, როგორ ანგრევენ ყოველდღიურად ჩვენს ქვეყანას. ამიტომ მე მინდა მივმართო ჩემს ძვირფას გორელებს და უთხრა შემდეგი. ჩემს ძალიან გამოცდილ გუნდთან ერთად პირდები მათ. მუხ ჩაუხრელად ვიშრომებ, ვიბრძოლებ. მათ საკეთილდღეოდ, მათი უკეთესი მომავლისთვის. იოსებ ბუაძე ჩვენი კანდიდატი ხაშურში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან თვითმმართველობის არჩევნებზე იოსებ ბუაძე იქნება ხაშურის მერობის კანდიდატი. იგი წლების განმავლობაში მუშაობდა არასამთავრობო ორგანიზაციებში. იოსებ ბუაძე ხაშურის მერის მოადგილის პოზიციაზეც მუშაობდა. მისი თქმით, იგი ხელს შეუწყობს ადგილობრივების ჩართულობას ხაშურის განვითარებაში. მე ვიბრძოლებ ჩემი თანამოქალაქეებისათვის, თქვენთვის, თქვენთან ერთად და თქვენს გვერდით, ისეთი საქართველოს, ისეთი ხაშურის, ისეთი სურამის, ისეთი სოფლების ასაშენებლად, რომელსაც ყველა ჩვენთაგანი ვიმსახურებთ. მე ვიბრძვი ისეთი მართვის სისტემის დასამკვიდრებლად, როცა ყველა მოქალაქეს ჰქონდეს უფლება და საშუალება ჩაერთოს გადაწყვეტილების მიღებაში და მონაწილეობდეს ადგილობრივი საკითხების გადაჭრაში. ნუგზარ ნონიაშვილი. კასპის საკრებულოს მოქმედი წევრი ნაციონალური მოძრაობიდან ნუგზარ ნონიაშვილი იბრძოლებს კასპის მუნიციპალიტეტის მერობისთვის არჩევნებში. იგი 2008 წლის აგვისტოს ომის და ერაყის სამშვიდობო ოპერაციების მონაწილეა. მისი თქმით, იგი იბრძოლებს კასპის მოსახლეობისთვის უკეთესი საყოფაცხოვრებო პირობების შესაქმნელად. პირველ რიგში ვიბრძოლებ მშვიდობისთვის და მომავალი თაობებისთვის უკეთესი პირობების შექმნისთვის. აუცილებლად გავხდები მე კასპის მუნიციპალიტეტის მერი, ჩემი ამომრჩევლების და კასპელების მხარდაჭერის იმედი მაქვს. ქარელი ნიკოლოზ ახალკაცი. წარმატებული სპორტსმენი ნიკოლოზ ახალკაცი იბრძოლებს ქარელში მერის პოზიციის დასაკავებლად. იგი ქარელის მოქმედი საკრებულოს წევრია. მის გამარჯვებას პროგნოზირებენ ქარელის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში. ნიკო ახალკაცი არის შრომელი კაცი, ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, სოფელ დვანში და კარგად იცის ამ რაიონის ყველა პრობლემას. მე მჯერა, რომ მართლაც კარგი მერი იქნება ქარელის მუნიციპალიტეტისათვის. საქართველოში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები 2 ოქტომბერს გაიმართება. 3 აგვისტოდან წინასაარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო.